სტატისტიკის მიხედვით გამოცდების ჩაბარებისას 65%-ზე მეტი იმაზე დაბალ შეფასებას იღებს, ვიდრე სინამდვილეში იმსახურებს. ამ ყველაფერს კი დაძაბულობა, მძიმე ფსიქოლოგიური ფონი და ჭარბი ემოციები იწვევს. ამიტომ მნიშვნელოვანია სწორად დაგეგმოთ წინა საგამოცდო პერიოდი. შეეცადეთ ყველა მოსალოდნელი საკითხი წინასწარ პედაგოგთან ერთად გაიაროთ. შეეკითხეთ ყველა დეტალი, რაც შესაძლოა გამოცდაზე შეგხვდეთ. განსაზღვრეთ დაახლოებით რამდენი დრო დაგჭირდებათ თითოეული თემის მოსამზადებლად. არ გადადოთ 13-დინო ბოლო წუთებამდე. გახსოვდეთ, რომ გონება დილის საათებში ყველაზე ფხიზლადაა. ამიტომ ძირითადი საკითხები დღის განმავლობაში მოამზადეთ. გამოცდები ჩვენ სკოლაში ძალიან ხშირად გვაქვს, ძალიან ნერვი ვულობ, მასწავლებლებთან ერთად ვჩერდებით და ვიმეორებთ ყველა იმას, რაც შეიძლება იყოს პროგრამაში, მაგრამ იმის და მიუხედავთ რა ხშირადაც მივდივარ, მაინც ყველაფერს ვიმეორებ საღამოს. საკითხების სწავლისას მონიშნეთ მნიშვნელოვანი მომენტები და ხშირად გაიმეორეთ. დაახლოებით 45 წუთიანი მუშაობის შემდეგ შეისვენეთ 10 წუთის განმავლობაში. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სწავლის პარალელურად არ ისაუბროთ სოციალურ ქსელში. ეს ყველაზე მეტად ადუნებს გონებას და რაიმე მონაკვეთის სასწავლად ბევრად მეტი დრო დაგჭირდებათ. წინა საგამოცდო პერიოდში მაქვს ჩვენ მომზადების მეთოდები. პირველ რიგში წყდები მთლიანად სოციალურ ქსელებს, ასევე მობილურსაც გვერდზევდებ და ვარ მთლიანად მობილიზებული საგამოცდო მასალაზე. ხშირად ხდება ისეც, რომ ვარ ძალიან მომზადებული, მაგრამ იმის გამო, რომ ნერვიულობ, მავიწყდება ყველაფერი და ვღებულობ ძალიან დაბალ შეფასებას. აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ შიშის ან დაძაბულობის დასაძლევად გამოყენებული სამედიცინო პრეპარატები არამხოლოდ დაგამშვიდებთ, ამავდროულად ყველა რეაქციას და აზროვნების პროცესს შეანელებს. ამიტომ, როგორც სპეციალისტები გვირჩევენ, უმჯობესია საკუთარი ემოციები თავად ვმართოთ. გახსოვდეთ, რომ თუ ყველაფერს გონივრულად დაგეგმავთ, არ ჩავარდებით პანიკაში და თავს არ დაზოგავთ სამუშაოდ, შედეგი ნამდვილად სასიამოვნო იქნება.